დღეს არის სამარცხვინო დღე. სამარცხვინო დღე საქართველოსთვის. სამარცხვინო დღე იმ დარბაზში. იყო საქართველოს დროშა, საქართველოს გერბი და იუსტიციას ქანდაგება. სამივეს შეურაცხყოფა არის. ჩვენთან ბევრს ლაპარაკობენ შეურაცხყოფაზე და ჯარიმებს აყენებენ. მაგრამ რეალურად დღეს არის შეურაცხყოფა თითო ადამიანის, რომელიც აქ დგას, თითო ადამიანის, რომელიც აქ არ დგას, თითო წევრის ჩვენი საზოგადოების, რომელიც დუმს, იმიტომ რომ ქვეყანა, სადაც სასამართლო არ არსებობს, ის ქვეყანა აღარ არის, ის სახელმწიფო აღარ არის და ყველა გადაიხდის ამის ფასს ხვალ ზეგ ის ადამიანები სწორედ, რომელიც დღეს ტაშს უკრავენ ასეთ სამარცხვინო გადაწყვეტილებას, ის მოსამართლე, ის პროკურორი, რომელიც იქ ზიან ამ შედან ამ დარბაზში და არ ვიცი რას ფიქრობენ, როგორი მომავალი ექნებათ მათ. მე ვიცი რა მომავალი ექნება მათე დევიძეს. ის დღეს შედგა როგორც ადამიანი, შევიდა ჩვენს ისტორიაში, ჩვენ მას არ დავივიწყებთ და ის იქნება მუდამ ღირსების ჩვენი ერთი სიმბოლო და ესენი იქნებიან მონობის სიმბოლოები.